ლეო ბერნეტი ერთ-ერთი პირველი იყო, რომელიც რეკლამას განიხილავდა არა მხოლოდ როგორც ინფორმაციას, არამედ ადამიანის ინსტინქტებსა და გრძნობებზე ზემოქმედების ძლიერ მოქმედ საშუალებას. ბევრი მისი იდეა თანამედროვეებისთვის გაუგებარი დარჩა. ბერნეტი დღეს აღიარებულია როგორც ამერიკული და მსოფლიო რეკლამის ერთ-ერთი დამაარსებელი. ლეო ბერნეტი 1891 წლის 21 ოქტომბერს ამერიკის მიჩიგანის შტატის ქალაქ სენტ ჯონსში დაიბადა. Ამბობენ, როდესაც მშობლებს თავდაპირველად მის სახელად გეო ჰქონდათ შერჩეული, მაგრამ მედდას ახალშობილის სახელის პირველი ასო შეეშალოდა დაბადების მოწმობაში გეოს მაგივრად ლეო ჩაწერა, შეცდომის გამოსწორება მშობლებმა აღარ მოისურვეს. უფროს ბერნეტ საბაყლო მაღაზია ჰქონდა, სადაც რეკლამის მომავალი მეტრი მთელს დღეებს ატარებდა. პატარაობისას მისი საყვარელი საქმე მამისეულ მაღაზიაში ეტიკეტებზე ფასების დაწერა იყო. მიჩიგანის უნივერსიტეტში ლეო ბერნეტი ჟურნალისტიკაზე სწავლობდა და პარალელურად საუნივერსიტეტო გაზეთს რედაქტორობდა. სასწავლებლის დასრულების შემდეგ მან განაგრძო პრესაში საქმიანობა და გახდა გაზეთ პეორია ჟურნალში კრიმინალზე მომუშავე რეპორტიორი. მალე ლეო ბერნეტი სამუშაოდ კადილაკ მოტორ კომპანიის სარეკლამო განყოფილებაში იწყებს მუშაობას, სადაც 1919 წელს რეკლამის მენეჯერიც ხდება. მისი ყველა მომდევნო საქმე არა ჟურნალისტიკას, არამედ სწორედ რეკლამას უკავშირდება. ერთ საღამოს სამსახურიდა რომ ბრუნდებოდა, ლეო ბერნეტმა კაფეში შეიარა. დააწყო რა რამდენიმე სენდვიჩი და სალათი თეფში ლანგარზე და სალაროსკენ დაიძრა საფასურის გადასახდელად, აღმოჩინა ახალი მოლარე სასიამოვნო პირის სახითა და შხალი თმებით. ის მთელი გულისყურით იყო ჩართული გარეგან შემოფლეთილ წიგნში. რამდენიმე წუთის შემდეგ ლეომ იცნო, რომ მოლარეს ნაომი გედესი ერქვა. ახალგაზრდებმა საერთო ენაც გამონახეს. ლეომას ჯეკ ლონდონის წაკითხვა ურჩია და მეორე დილით, როდესაც ნაომი სამსახურში მივიდა, მის სახელზე დატოვებული იყო ქაღალდში გახვეული ჯეკ ლონდონის წიგნი. ერთი წლის თავზე ნაომი დაქორწინდნენ. რამდენიმე თვის თავზე ბერნეტი არმიაში გაიწვიეს, რადგან პირველი მსოფლიო ომი მიმდინარეობდა, თუმცა ფრონტზე ლეო ვერ მოხვდა. ის 6 თვის მანძილზე მიჩიგანის ტბასთან ახლოს მსახურობდა. ბერნეტებს სამი შვილი შეეძინათ. ლეომ მხოლოდ 44 წლის ასაკში დაიწყო თავისი ცხოვრების მთავარი საქმე. მანამდე მან თავს ვერ მისცა უფლება რისკის ქვეშ დაეყენებინა ოჯახის სტაბილური შემოსავალი. მას შემდეგ, რაც შვილები მოიზარდნენ და ფეხზე დაძგნენ, ლეო ბერნეტმა საკუთარი კომპანია გახსნა. ბერნეტისთვის გადამწყვეტი აღმოჩნდა 1936 წელი, როდესაც მეგობართან ჯეკ ოკიფთან ერთად ჩამოაყალიბა ლეო ბერნეტ კომპანი. ფირმის საწყისი კაპიტალი $50,000 იყო, რომელსაც ლეო ბოლო წლების მანძილზე აგროვებდა. თავდაპირველად ჩიკაგოში განახლებულ კომპანიას მხოლოდ 3 კლიენტი ჰყავდა. საქმიანობის პირველი წელი ნამდვილი გამოცდა იყო. ოკიფსა და ბერნეტს სურვილი ჰქონდათ ჩამოეყალიბებინათ მომცრო, მაგრამ სერიოზული კომპანია, რომელიც მხოლოდ რამდენიმე პირველ ხარისხოვან კლიენტს მოემსახურებოდა. პარტნიორებმა წინადადებით მიმართეს ჰერშის შოკოლადის კომპანიას, რომელიც ხარისხიან პროდუქციას უშვებდა, მაგრამ მათ რეკლამირებას თითქმის არ ახორციელებდა. ბერნეტი და ოკიფი დარწმუნებულნი იყვნენ, რომ შეძლებდნენ ჰერშის კომპანიის ხელმძღვანელების დაინტერესებას. მეტიც, ბერნეტი სპეციალურად ჩავიდა პენსილვანიის შტატის ქალაქ ჰერშიში, სადაც კომპანიის შტაბ-ბინა მდებარეობდა, რათა უშუალოდ შეხვედროდა ფირმის ხელმძღვანელობას და მათთვის სარეკლამო კამპანიის პრეზენტაცია ჩაეტარებინა. თუმცა პენსილვანიიდან ლეო ბერნეტი იმედ გაცრუებული დაბრუნდა, გარიგება არ შედგა. მომდევნო გიგანტი, რომელთაც ბერნეტმა და ეკიპმა მიმართეს, ვრიგლი იყო. შედეგი ანალოგიური აღმოჩნდა. ასე გაიარა ერთმა წელმა ბერნეტისა და ოკიფის კომპანიამ ერთი წლის მანძილზე ერთი კლიენტიც კი ვერ მოისიდეს. მომდევნო წელს ლეო ბერნეტ კომპანიაში სამუშაოდ მივიდა დიკ ჰიფი, რომელმაც მოიტანა რამდენიმე მცირე დაკვეთა. მალე მას ლეო ბერნეტთან ურთიერთობა დაიძაბა და იძულებული გახდა კომპანია დაეტოვებინა. ჰიფი წავიდა და თან ყველა ის კლიენტი გაიყოლა, რომელთანაც თანამშრომლობდა. ყოფილ პარტნიორებს შორის შუამავლის როლი ჯეკ ოკიფმა შეასრულა, რომელმაც ისინი შეახვედრა და შეარიგა კიდეც. ათასხრას 40 წელს ლეო ბერნეტმა დაკვეთა მიიღო ხორცის ამერიკული ინსტიტუტისგან. 5 წლის შემდეგ გაეშვა მისი ცნობილი სარეკლამო კამპანია. წითელი ხორცი განთავსებული იყო წითელსავე ფონზე, ქვემოთ კი იყო წარწერა, რომელიც ხალხს ხორცის ჭამისკენ მოუწოდებდა. ამერიკულ პრესაში ნამდვილი სკანდალი ატყდა. უმი ხორცის სარეკლამო პლაკატებზე გამოსახვა მიღებული არ იყო. მიუხედავთ იმისა, რომ ბევრს რეკლამა არ მოსწონდა, სწორედ ეს თემა იქცა ნიუ-იორკში ყველაზე აქტუალურად. და რაც მთავარია, დამკვეთი იყო კმაყოფილი. ბერნეტის ბიზნეს ფილოსოფია დამყარებული იყო მის ცნობილ გამონათქმებზე. როდესაც გინდათ ცაში ვარსკვლავის მოწყვეტა, შეიძლება ყოველთვის სასურველი შედეგი ვერ მიიღოთ, მაგრამ ხელში ტალახი ნამდვილად არ შექრჩებათ. ბერნეტის კომპანიამ 10 წლიანი ზრდის შემდეგ მიიღო ახალ ეტაპზე გადასვლის შანსი. მან მიიღო მსხვილი შეკვეთა კომპანიისგან ფილსბარი, რომელიც ფქვილს აწარმოებდა. ბერნეტის რეკლამა თავისი დროის ნამდვილი რეკლამა გახდა. Very pizza crust. Just unroll, top it any way you like it, and bake for a crisp golden crust.
pizzas rock and roll like my Pillsbury pizza crust. Perfect your Pillsbury pizza crust with Sargento natural shredded cheese. ამ შეკვეთას მოყვა სხვა ამჯერად ბერნეტის სააგენტოს მომსახურება სიმინდის ბურბუშელის მწარმოებელ კომპანიას კელოგს სურდა. ორივე სარეკლამო კამპანიამ კლიენტებისთვის უაღრესად სასარგებლოდ და მომგებიანად ჩაიარა, რამაც სარეკლამო ბაზარზე ლეო ბერნეტის სააგენტოს სახელი გაუთქვა. მომდენო შეკვეთა ლეო ბერნეტმა ნიუ-იორკული კომპანიისგან T-Council-ისგან მიიღო. ამ გარიგების გაფორმება იყო სიგნალი ნიუ-იორკის სარეკლამო გიგანტებისთვის, რომ ჰორიზონტზე გამოჩნდა მათი სერიოზული კონკურენტი. 1950 წელს ბერნეტთან მუშაობის სურვილი პროქტერ ენდ გემბლმაც გამოთქვა. ლეო ბერნეტის კომპანიის პორტფოლიოში ბევრი სარეკლამო პერსონაჟია, რომელიც ცნობილია თანამედროვე მომხმარებლისთვის. მათ შორის არის ვეფხვი ტონი, რომელიც ბერნეტმა კომპანია კელოგისთვის შექმნა. თუმცა ამ ჩამონათვალში განსაკუთრებული ადგილი უკავია კოვბოის, რომელიც მალბოროს ეწევა. ბერნეტმა ისეთი სარეკლამო გმირი შექმნა, რომელმაც სიგარეტი მალბორო სიგარეტის წამყვან ბრენდებს შორის გაიყვანა. კომპანია ფილიპ მორის სურვილი ჰქონდა ბაზარზე ფილტრიანი სიგარეტი გამოეტანა, რომელიც 1950-იან წლებში ქალების პროდუქტად მიიჩნეოდა. გავლენიანმა ჟურნალმა Advertising Age-მა ეს კამპანია შემდეგნაირად აღწერა. ბერნეტმა აიღო აბსოლუტურად უცნობი სიგარეტის ბრენდი და ის ნამდვილ ბესტსელერად აქცია გამოიყენა რა მამაკაცური კოვბოების პორტრეტებიო. მალბუროს კამპანიის შემდეგ ლეო ბერნეტმა მყარად დაიმკვიდრა თავისი ადგილი ამერიკის სარეკლამო ბაზარზე. მისი მომდენო შეკვეთებიდან აღსანიშნავია ლუდის რეკლამა სლოგანით ნამდვილი სიამოვნება სუბუქი ლუდით. ან ავიაკომპანია United Airlines-ის სარეკლამო ფრაზა „იფრინეთ United-ის მშვიდობიან ცაში“. როგორც მენეჯერი ლეო ბერნეტი გამოირჩეოდა მკაცრი მართვის სტილითა და გადაწყვეტილების მიღების თავისებურებით. ის თავად ძალიან შრომის მოყვარე იყო და მოითხოვდა, რომ მის თანამშრომლებსაც მთელი დრო ამ საქმისთვის დაეხარჯათ. ბაზარზე კონკურენცია დიდი იყო. ამდენად თუ კომპანიას თავის გადარჩენა სურდა, შეუძლებელი უნდა გაეკეთებინა. ლეოს შემართება კოლეგებისთვის გადამდები იყო. როგორც მისი თანამშრომლები იგონებენ, ლეოს უყვარდა დერეფნებში სიარულე, სხვის კაბინეტებში შეხედვა, რომლის დროსაც კითხულობდა: „შეიძლება ვნახო რას აკეთებთ?“ ამის შემდეგ ის რომელიმე თანამშრომელთან ერთად განაგრძობდა მუშაობას. როდესაც ლეო ბერნეტი საკუთარ კომპანიას აყალიბებდა და ამისთვის დანაზოგი გამოიყენა, მეგობრებმა ამ ნაბიჯის გადადგმა არ მოუწონეს. მეტიც, ერთმა ისიც კი უთხრა, რომ ბიზნესიდან არაფერი გამოვიდოდა და მალე ქუჩაში ვაშლის გაყიდვა მოუწევდა. არაფერიც, მე მათ უფასოდ დავარიგებ. ასეთი იყო ბერნეტის პასუხი. დღეს ბერნეტის ყველა სააგენტოს ოფისში დევს ვაშლებით სავსე ვაზა, სადღეისოდ კომპანია ყოველწლიურად უფასოდ 750,000 ვაშლს გასცემს. თუ კი გინდათ იყოთ ორიგინალურები ორიგინალურობის გამო, ყოველ დღე სამსახურში შეგიძლიათ გამოცხადდეთ წინდით პირში. ეს სიტყვები ეკუთვნის ლეო ბერნეტს. თუ თქვენ ვერ შეგნიშნეს არაფრით დარჩებით თქვენ ეს გასაჭიროებად, მაგრამ ყვირილისა და ტყუილის გარეშე. ვაშლის გარდა ლეო ბერნეტის სააგენტოს სიმბოლოს წარმოადგენს ვარსკვლავისგან გაწვდილი ხელი და ფანქრები, რომლებიც ოფისებში უამრავია. ორივე ამ სიმბოლოს თავისი მნიშვნელობა აქვს. ასე მაგალითად, თავად ბერნეტის შეფასებით, თუ კი ვარსკვლავებისგან მიისწრაფვით ცხოვრებაში ბევრს მიაღწევ. ეჩიხება ფანქარზის ადამიანური იდეის სიმბოლოა. სააგენტოს ვებგვერდზე შესვლისას გაისმება ლეო ბერნეტის ერთი ფრაზა, რომელიც ქართულად ასე ითარგმნება: დიდი იდეები დიდი ფანქრებისაგან იბადება. სხვათა შორის ლეო ბერნეტი საკუთარ იდეებს არასოდეს იწერდა, ამას მისმაგიროდ სხვები აკეთებდნენ. დღეს აღნიშნულ იდეებიანი წარწერები კომპანიის ოფისების კედლებზეა ჩამოკიდებული. ჩვენს მთავარ ამოცანას ცხოვრებაში წარმოადგენს მსოფლიოში საუკეთესო რეკლამის წარმოება. ის იმდენად მიმზიდველი უნდა იყოს, იმდენად ახლებური, იმდენად ნოვატორული, დამაჯერებელი და კონკრეტული, რომ მან უნდა შეუქმნას პროდუქტს გრძელვადიან პერსპექტივაში კარგი რეპუტაცია, ასევე კარგად გაიყიდოს მოკლევადიან პერიოდში, ამბობდა ლეო ბერნეტი. ლეო ბერნეტი 1971 წლის 7 ივნის 79 წლის ასაკში გარდაიცვალა. ამბობენ, რომ ამ დღეს ის გვიან დაბრუნდა სამსახურიდან ივახშმა, ეზოში გაისეინა, შემდეგ დასაძინებლად დაწვა და წილში გარდაიცვალა. დაკრძალვას ყველა მისი დამკვეთი კომპანიის წარმომადგენელი ესწრებოდა. მათი გამოსათხოვარი სიტყვებით ახლობით ერთნაირად სრულდებოდა. ლეო ბერნეტის ცხოვრება აშკარად შედგა. ეს იყო დიდი ბიზნესი რადიო პალიტრასა და პალიტრატივზე. ჩვენ ერთად შევარდით ორ შაბათს და ოთხ შაბათს 15 საათსა და 10 წუთზე. დროებით.